Sammy! ხუთი წლის წინ ეს ყველაფერი დაიწყო თან მოულოდნელად და თან გასაკვირი არის ყო ამ დროს ჩვენი ხასიათიდან და კონკრეტულად ნიკას ხასიათიდან გამომდინარე რომ ჩვენ არ გავჩერდებოდით. ჩვენობის ეთერში ამ თავარი ცრაზე ბაატაიაკობას უხარდა დიკო დებიასთან ერთად. ყველაფერი კეთდებოდა რაღაცნაირად რწმენით, ინტუიციით, გამოცდილებით ამანგუშველა ძალიან. ბევრი რაღაც ზედმეტად სარისკო იყო. მაგრამ ჩვენ გვჯეროდა საკუთარი თავების და გვჯეროდა რომ ჩვენ ვიცოდით ჩვენი საქმე. შემოვედით ყოფილ ტელევიზიაში ზაზა უქუაშვილმა მოგცა ამის საშუალება რომ ჩვენ გაგვეცოცხლებინა ეს ორგანიზმი რომელიც მიძინებული იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და მარტივი არ არის მიძინებულის ასე გამოფხიზლება. აღარ ლაპარაკობ იმაზე ჩვენ რა ემოციური და ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ ვიყავით, როდესაც პარალელურად ამას დაემატა რომ შეკნებულად ნიკა გვარამიას წინააღმდეგ აღძრეს საქმე. და ჩვენ ფაქტობრივად გვითხრეს რომ თუ თქვენ ამას გააკეთებთ, თქვენ საციხედ იხდით თქვენს სიტუაციას. აი ეს ის არის წინ, არის ჩვენი მოძრაობის ვექტორი და მიმართულება. მხოლოდ წინ საბოლოო გამარჯვება. არავინ არ იცოდა რა მოგოლოდა, მაგრამ ჩვენ ვიცოდით რომ ჩვენ ეს უნდა გავეკეთებინა. ჩვენ გვქონდა პასუხისმგებლობა იმ ადამიანების მიმართ, ჩვენი მაყურებლის მიმართ, რომელსაც მას შემდეგ 5 წელია ვეუბნებით რომ თავარი ხართ თქვენ. ძალიან მიყვარხართ და გულშემატკივრობთ. თავარი არხი არის სახალხო. და შესაბამისად დიდი გულშემატკივარი ვარ თქვენი ძალიანად ჩვენი ოჯახი. ყველაფერი მომწონს და ძალიან მომწონს. თავარი არხი, წარმატებები. მომწონს და ერთად უყურებ თავარ არხს. გილოცა თავადებიც ჩვენიერი არხია. რას უსურვებით? წარმატებებს. მრავალ სმენელს და მრავალ მაყურებელს. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა რომ მაშინ 3 წლის გავხდებოდით თუ არა ის არ ვიცოდით და აგერ 5 წლის ვართ და თან ვიცით რომ არ ვაპირებთ არანაირად დახურვას და არც არსად წასვლას არ ვაპირებთ აუცილებლად. არჩევნებზე ჩვენ ძალიან დიდ და მნიშვნელოვან როლს შევასრულებთ იმ ხალხთან ერთად, რომელიც ქუჩაში ცდგა და იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც ყველა ამ ქუჩაში გამოსული მომიტინგის უკან დგას და ხო ვიცით რომ ისინი ბევრად უფრო მეტნი არიან. რაც უფრო მეც გვაწვევიან არასახლის უფლებო არხებს, რაც უფრო მეც შეზღუდვას გვიწესებენ, მით უფრო მნიშვნელოვანი ხდება ჩვენი საქმიანობა. ჯერ ეს ერთი თავადის სიმპტომია, როდესაც ხელისუფლება გებრძვის რომ მნიშვნელოვანი ხარ. ჩვენ არანაირად არ ვაპირებთ გაჩერებას. მართალია ფინანსები არ გვაძლევს საშუალებას რომ გავშალოთ ჩვენი ფანტაზიები როგორც ამას სახლის უფლებო არხები უშვებიან, მაგრამ ამის დროც მოვა თუმცა არა იმის ხარჯზე რომ ჩვენ სახლის უფლებო არხი გავხდებით. არასდროს არანაირი სურვილი არ გვაქვს ამისი, როგორი კომბინაცია ციტაც არ უნდა მოვიდეს ოპოზიცია ხელისუფლებაში, ერთ პიროვნული პარტია მართვაში ვეღარ იქნება და შესაბამისად რომელიღაცა ერთ სახელისუფლებო გუნდს ასე ვთქვათ, თავის ტელევიზიები ვეღარ ექნება, ძალიან მიხარია. და მადლობელი ვარ მთლიანად თითეული რიგითი ჯარისკაცის რომელიც აქ იბრძვის მთავარი არხის ველზე დაწყებული ვთქვათ პროდიუსერებიდან დამთავრებული თითეული მძღოლი თუ დამლაგებელი იქნება. ყოველ სამუშაო დღეს საინფორმაციო გამოშვებების შემდეგ
ქვეყანა უნდა წავიყვანოთ ისეთი მიმართულებით და ჩვენ ტელევიზიაც ვიქნებით ისე როგორიც იქნება ქვეყანა, რომ ძირითადად ხალხს მოუყვეთ როგორი აღმშენებლობა მიდის ქვეყანაში, როგორ ვითარდება ქვეყანა, შემდეგ შედეგებზე მოუყვებით, აი რაც დაგეკვეთ და წინა წელს რო გიყვებოდით, აი როგორ გაკეთ და აი რა კარგია, აი ხალხი რა ბედნიერია, როგორ წინ მიდის, ეხლა ეს სიახლეა, ასე შემდეგ იქნება შიგადაში პრობლემებზე საუბარი, ზოგან და რა, იმიტომ რომ ვიღაცას იქ ძირი გამოუთხარო. არამედ იმიტომ, რომ ჯანსაღმა ხელისუფლებამ, როდესაც მოისმეს ჩვენნაირი არხისგან რაღაც შენიშვნას, რაღაც პრობლემაზე მითითებას, ჩაციხვა კი არ მოინდომოს ჩვენი, არამედ იმ პრობლემის გამოსწორება. ხუთი წლის მერე მთავარი არხი წარმოუდგენია ბევრად უფრო გაზრდილი. ეხლა ცოტა ვართ უკვე, ცოტა, მაგრამ ძალიან ძვირფასი ადამიანები ვართ. ბევრად უფრო გაზრდილი, ბევრად უფრო დიდ და თანამედროვე შენობაში, დიდი სტუდიებით, მთლიანად ორიენტირებული რომ იქნები იმაზე, რომ მაყურებელი რითი გაახარო და რა გააკეთო ახალი, არა იმისთვის, რომ შენ რეიტინგი დაიწერო, არამედ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი სიხარულით გიყურებდეს. აი ასე წარმოვიდგენია 5 წლის მერე მთავარი არხი და ასე წარმოვიდგენია 5 წლის მერე მთავარი არხი.